თქვენ ბრძანდებით ერთადერთი კაცი საქართველოში რომელმაც მეგრული ენა გაიტანეთ რესპუბლიკის გარგლებს გარეთ მასაბზანებ ეს მოხდა 74-დან 79 წლამდე მეექვსე წელს დამეჯერეს აი როგორ მოგივიდათ იდეა რომ აიდან დაგებადათ ეს აზრი რომ მეგრული გასწავლებიდათ ნაცვლად ინგლისური ენისა როგორ იყო ეს მე გაჭირებული კაცი ვიყავი ოჯახობა ვქარდა ალბათ იძულებული გახდი რომ წასულიყავ სამინო ხელფასი მე გაგი გამოთყოფილიყო და მირჩიეს რომ მე შეიძლება მარტო მაგადანის მხარეს ი გავიცანია ყოფილი პირველი მდივანი გომონოვი ვასილი ივანიჩი და ემამის ხომ ქართველები ძალიან მიყვარს პატივს სემზონს და ხვალე მოდი ჩემთან დაგეხმარები რა შეგინდაო მეც მივედი მეორე დღეს რა არ მშემთავაზა სამუშაო მე ყველაფერზე ვარი უთხარ მე და მითხრე უცხენო თუ იცი კი როგორ ავიცინებ მაშინ წადიო სახში საქართველოში ფული აგერ 5000 მეტი მომწე რა რამდენიც გინდა თქვენო დაუტიეთ ოჯახობას და მე გობძანდითო და უკუნ მომიდანეო ჭაჭა ხილი ჩურჩხელები ასეთები ხურმა განხმარი ჩამოვიდე ხა მე უკვე მოვდიოდი მაგადანიდან საფენი არის 9000 საათი და ხა წარმოვიდგენთ რომ მე 5000 მეტი ფული იყო მაშინ ჯიბეში მაქვს და ვიფიქრე ხოლმე თამაზი მოხი მაგრამ კაცმა რომ მითხრა ქართველები ძალიან მიყვარს და პატივსემო ე მაშინ გადამიბრუნდა ჩქუა გადამიბრუნდა ჩქუა ჩამოვედი მოსკოვში და უნივერსიტეტში ვიღიდე მასწავლებლის დიპლომი ეს ხილი ყველაფერი რაც საჭირო იყო ბაზარში ვიყიდე მაშინ სულ უგონი 2.20 კაპიკი ჯერდა ბაზარში მაღაზიაში ეს ყველაფერი შევიდინე და დაბრუნდი უკან ჩახოდი კი დაბრუნდი უკან ეხლა ფიქრობ რამონ და მე ინგლისური შევასწავლო ჩემი ენა სხვაზე ნაკლები რითია მეტი და მომივიდა უზა მამაჩენს მაშინ მამაჩენ მუშაობდა პოსტის უფროსად ფოთში დეველოპერები და უთხარი ასე და ასე საცერაფოდ ჭირდება მე უთხარი გოგებაშვილის ჯანბანი რა დგინდა ოში გოგებაშვილი ზახანიაგისტავლია და ეკანი ადგინა ჩუქოტკაში ნუ და მე გამომიგზანე გამომიგზანეს გამომიგზანეს და მეექვსე მეშვიდე დღეს უკვე დავაწყებიე ქართული ანბანის შესწავლა ბავშვებს შევასწავლე ეს ქართული ანბანი და მე უკვე მეგრული წარმოთქმა ა მუჯოხასე მაგრამ გევედ ერთი წელი ერთი 5-6 თვე და გავხედე უკვე ლაპარაკო თავისუფლად მეგრულად მე უკვე მიმიხარია მეექვსე წელია უკვე გამოვიდა მეხუთე მეექვსე მეშვიდე კლასი მეათე კლასი მყავდა გამოსაშვები კლასი გამოსაშვები და ერთი მინაკა იყო გვარად ეს როგორ ჩვილი ისე მიყვარდა ანუ მომ სანადიოდ ვიღავი წასულიდა რომ დაუბრუნდე მითხრე რომ არა შევეკითხე ხლა ბავშვებს მე გულად შევეკითხე სწორედ კი მინაკაი მათ უთხრა მას მინაკაი მითარტუ სო მითარტუ მათ მითარტუ გურაფუშავა მოსკოვში დაამარტყა თავში ფეხებს გამივიდა იძულა შესაძლებლად მოსკოვში მოსკოვში უნივერსიტეტ ლომონოსოვის ეხლა ფიქრობ თუ ვაიმე თუ მაგან მართლა უცხო ენა გამოიტანა თუ რამე სხვა დარგი არ მოაჩინა მაშინ ხო გადავჭი ჩასულა ეს ნინაკაი ოდე უნებიან ახლა რა ენა იციო და ინგლისური ვიციო მომგონეს ლექტორი ინგლისურის ამან და უცხო ინგლისურად ლაპარაკი ეს უგურებს ვერ გეიგო ვერაფერი ამან მეგრულად მისწო ახლა აუდიტორიდან გამოდის ეს ინგლისურის ლექტორი რეუნობა რა ენაზე ლაპარაკობს არ ვიცი ასეთი ინგლისური არ მომწმენია და არ ვიცი ეხლა შევიდა ესა ფრანგი ფრანგულად და ეს მეგულად ელაპარაკება ოღონდ დაბოლოს ახლა გავხედე თუ რა ენა კაცოშები ვერ გეიგო იო ჩინურიც მონახეს ყველა მონახეს ესენი და ვერ გეიგო რა ენა იყო და მე ახლა უთქვე მოდი კაცო ატესტატი ნახო თუ ატესტატი ხო ვაწერ ხელს ვერ და ეკანა ატერია მაგადანს გეუბლოს ბილიბინსკ რაიონ საფოსტულოვგი პირველ ინტერნატ მასალებელი უცხენა ინგლისური მასალებელი თამაზი ნოდია და მე ნამიჯეს ვაწელი მომწეს მაგის გულისთვის